საქართველოს დამოუკიდებლობა და მისი როლი ხელისუფლების დანაწილებაში. ამ და სხვა თემებზე თბილისში ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის უზენაესი სასამართლოების თავმჯდომარეთა რიგით მეოთხე კონფერენციაზე მსჯელობდნენ. ღონისძიებას 13 ქვეყნის სასამართლოთა თავმჯდომარეები ესწრებოდნენ. კონფერენციის მუშაობაში 30 დელეგატი იღებს მონაწილეობას. შეხვედრაზე გრძელვადიანი სასამართლო პროცესების მართვას და ეფექტური დისციპლინური მექანიზმების შემუშავების საკითხებსაც განიხილავენ. კონფერენციას საქართველოს პრეზიდენტი ესწრებოდა. 25 ივნისამდე მხარეები საქართველოს დამოუკიდებლობის შესახებ მემორანდუმსაც გააფორმებენ. ძალიან მაღალ დონეზე არის სასამართლოს დამოუკიდებლობა. მე ყოველთვის ვამბობდი, რომ მე უფრო მეტად დამოუკიდებელი მინდა, იმიტომ რომ მე პირადად ვხედავ გარკვეულ ხარვეზებს, რომელსაც გარშემოყოფები შეიძლება ვერ ამჩნევენ და მე მინდა, რომ ის ხარვეზებიც აღარ იყოს. ამიტომ ვისურვებდი, რომ აი ამ ბოლო კიდე ერთი რამდენიმე წლის განმავლობაში ყველაფერი ეს ხარვეზებიც, ასე ვთქვათ, აღმოიფხვრას. ამ კონფერენციას მნიშვნელობა აქვს ჩვენი სასამართლო სისტემის გამართვასა და დასტაბილურებაში. ეს მნიშვნელოვანია აგრეთვე ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის კონტექსში და იმ კონტექსში, როდესაც საქართველო უკვე აშენებს და ამყარებს ევროპულ დემოკრატიულ ინსტიტუტებს. Georgia has instituted a number of reforms. ეს მეოთხე კონფერენცია. ყოველ წელს სასამართლო სფეროში მომუშავე ადამიანები იკრიბებიან იმისთვის, რომ ისაუბრონ სასამართლოს უზენაესობასთან დაკავშირებულ საკითხებზე. ეს დემოკრატიული ქვეყნების განვითარებისთვის უმნიშვნელოა.